ჩვენი ტიპი გამოვიდა, ხო? კი, არვიან ცუდას კომენტარებს წერენ და კითხულობენ, რას ფიქრობთ კლიპზე. მე დასრულებული ვერსია ჯერ არ მინახავს, არც მე. ჯერ არ გვინახავს, ერთლა? იმიტომ რომ რაღაც უნდა გავაკეთოთ. შენ უყურე, ხო მითხარით რომ არ გინახა? რა სიტყვით, ერთად რომ ვუყუროთ და რეაქცია გავაკეთოთ. კარგია. ისე მოიქეცი თითქოს არ გინახავს. ეს ჩვენი პირველი live რეაქციაა. ვითომ არ გინახავსო? მე სპეციალურად არ ვუყურე. ჩვენს მონტაჟის პროცესში ვნახეთ, მაგრამ დასრულებული ვერსია არ გინახავს. მე არ მინახავს. დასრულებული ვერსია მართლა არ მინახავს. მოდი ვუყუროთ, მოდი დავიწყოთ. კარგი, ჩართეთ. როგორც იცით, ჩვენი განრიგიდან ამის შემდეგ კიდევ ერთი კლიპი გამოვა. უფრო სახალისო. ინდრო დაიწყო. მოდი ვუყუროთ. ფიქრობ, რომ მოდესმე ამ მელოდიას შეცვლიან? ამ იგი წარმოუდგენელი იყო. ისე რომ უყურებ თითქოს ღია ცისქვეშ ვართ. თითქოს? ეს გრაფიკაა? კი, ეს მწვანე ფონია. გარეთ ვერ გავედით. ეს გრაფიკაა, ხო? მაგარია. ჯიმინო თქვა, რომ ეს ცოტა უხერხული იყო. თავიდან მინდა ამის ჩაწერა. ჩემო, ძე მოგეწონა? ძიმართლა ძალიან მიყვარს. კი, მოიწმინდა, სექსუალურია. დასაწყის ჯონგვი მაგრად გამოიყურება. ამერიკელივით გამოიყურება. თუ კომპოსტერებში ხედავთ, ისინი ყველა 60-70-იანი წლებისაა. მართალია. კამერების კუთხები კარგია. კამერები დამაგრებული იყო და ჩვენ მეთამაშებოდით მათ. მეტრო განწყობისთვის ზუსტად. მათ კიმბაბი არ გამოიყენეს. კიმბაბი არ იყო. ჰოპი, ძალიან სიმპათიური ხარ. სათუნი ძალიან მიხდება. ვერ ვიჯერებ, რომ უკან ფონზე გრაფიკაა. იქ ამდენი მანქანა არ ყოფილა. ეს ახალისოა. ფილმის კაც მახსენებს დიდი გეცბი. სახალისო იქნებოდა ამის დუბლირება. ასე. ეს დონატების მაღაზიაა. სიმპათიურია. ეს კამბეკი ძალიან განსხვავებულია. კი. ასეთ რამეს ყველა დროს აღარ ვინაკეთებს. ნუ როგორი სუფთა კადრია. მართალია, მაგარი კადრია. ყველაფერი ბუნებრივია. აქედან იუნგისი იწება. იუნგი მაგრად იცეკვა. კამერას მოვარტყა. შენ და პონდა გაკეთებინა. მე წინა ვერცია მომწონს. ის ძალიან უხერხული იყო. საყვარლობა. ზუსტად უხერხულად გამოიყურებოდა. ეს ტიზერიდან არა? ახლა ცეკვა. ჩემი დასწრული ძალიან თბილი იყო. თვითფრინავი გადაფრინდა უკან. თვითფრინავი კამერამ დააფიქსირა. არჩეულები ამინდი იყო. ახლა ამაზე უკეთ ცეკვა. ამ ვერსიას ღრუბლები აქვს. ახლა ფრისტაილი. ჩვენ ქორეოგრაფია ადგილზე მოვიფიქრეთ. ყველა სპონტანური იყო. რა ვქნათ, რა ვქნათ, ასე მომობდით. თქვენ მე და ნამდვილი მიგვატოვეთ. მართლა ძალიან ცუდ მოიქეცით. თქვენ ბიჭებო, სერიოზულად. ფოდიში. ეს მოძრაობა მე მოვიგონე. ეს ნაწილი ძალიან მომწონს. ჟაკეტების როლა. ასეთ რამეები მომწონს. დაუწყოთ გულუკულო სახე. ასწი არ ვარ. ცა შეხედი? თემი სენტიმენტები აქაა. შენი თვალები სახალისო იყო. სპეციალურად გავაკეთე. უცხო ძურზე აკავს? ეს უწონებს უძრობა? ტელეგიპუცები, ტელეგიპუცები შეხედე. ეფექტი უკან ფონზე. მათ მართლა დადგეს ფოიერვერკი მიწაზე. უბრალოდ აპირებდნენ, მაგრამ რაღაც არ გამოვიდა. ჩემი ცეკვის თავიდან ჩაწერა მინდა. ახლა უკეთესად გამომდის. ეს რა იყო? აქამდე არასდროს მინახავს. შენ ისეთი ახალგაზრდულად გამოიყურები. მე? კი. ძალიან ახალგაზრდა შეხედულება გაქვს. იმიტომ ახალგაზრდულად ვფიქრობ. მაგნეს გავხარ. შუღაც ესე გამოიყურებოდა, როცა პირველად ნახე ის. შეიძლება მეტად საყვარელი უნდა იყო. ვი ბოლოში. მანეს კადრი ალბათ 30 ჯერ მაინც გადაიღო. მართალია 30 ჯერ გადავიღე. რაღაც არ მოსწონდა ყოველ ჯერზე. განსხვავებული ვერსიები იყო. ეს მომწონს. ეს კარგი კადრია. რა იყო? რა? მე ვფიქრობდი, რომ ისინი რეტროს კადრს გამოიყენებდნენ. მათ იმდენი ვერსია გადაიღეს დასასრულისთვის. დასასრულებელი კადრი ყველა სეტზე გადავიღე. მათ რეტრო დასრულება შეიძლება შემდეგ გამოუშვან. მართალია.
ალბათ სხვა რამისთვის გამოიყენებენ. ამის ვიდეოები ჩემი ტელეფონიდანაც გადავიღე. ამიტომ გამოვაქვენებ მათ, როცა ამის დრო მოვა. ძალიან ბევრი კონტენტია გამოსაქვეყნებელი. ახლა მოდი დეტალებისთვის. ეს კარგი კადრია. მოიცადეთ. ნამდვილად ეს სათვალე რატომ გიკეთია? ფეის უკან უნდა მიკეთებოდა. ქარსკობენის სათვალეს არ გავს. ბოდიში, მაგრად გაქვს. სამყარლობა, ეს ტელეღი ფუცებს გავს. გაჩერეთ. ახსენე ეს სცენა. ამის რამე ისტორია აქვს. მოცხენეთ რომ გითხრათ. ეს ფენგ რატომ გააკეთე? ასეთი სახე რატომ მიიღო? ფენგი იმიტომ გავაკეთე რომ დირექტორმა მითხრა ასე. ანუ იმიტომ. მე წინ უნდა მოვსულიყავი და შემდეგ გამეღიმა, მაგრამ იქ ასე უბრალოდ დგომა? ძალიან უხერხული იყო, ხო? ხო, ძალიან უხერხული იყო. და მე ასე გავაკეთე. ცნობილში მათ მითხრეს რომ ფენგ ხმა გამეკეთებინა, მაგრამ მე ფა გავაკეთე. შედეგი როგორ მოხდა? მე ჩემი სახის მარცხენა მხარე უფრო მომწონს, მაგრამ მარჯვენა უნდა გადამეღო. შეხედე ჩემი ნისტები როგორ იბერება. ყველა ხედავს ჩემს ნისტებს. საყარლობა. ისინი ხედავენ კადრს, რომელსაც უყურებთ? მაყურებლები? ერთ დღეს ალბათ ნახავენ. გონი არა, არა. მე გონი ისინი მოგვიანებით ჩასვამენ კადრს. შემდეგ დატოვებენ. ჩვენი სცენაზე ვსაუბრობ, სადაც ჯიმინი ხელით გასროლას აკეთებს. მე ამაზე არ მიფიქრია, მაგრამ ისინი მიხვდებიან სადმე პაუზებთ ხმის მიხედვით. აა, ხმით, ხო? ვთქვი როგორ იყო? ძალიან გემრიელი იყო. ფიქრობ, რომ ზეს რეკლამაში მოხვდები? მე მითხრეს, რომ ძერდამელია. რატომ? არ ვიცი. ბევრი არ ვსვამს. ეს თუდია ჩემთვის გრძელვადიან პერსპექტივაში. ამ სცენის გადაღებებზე ძალიან ვიწვალე. რომგმა ბევრი კუთხიდან გადაიყო, ერთადერთი. თავიდან გადაიყო ყველაფერი, ხომ? დააპაუზეთ. ჩვენზე ფიქრობდი, როდესაც ამ სცენას იღებდი მარტო? თქვენზე ფიქრი? ფიქრობდი თუ არა? აქ უნდა გაჩერდეთ. ეს სახე მაეძლებს კითხო ფიქრობდი თუ არა ჩვენზე. ჯუნგუკი მარტო როცა იღებს თავის საუკეთესო შედეგს ვერდებს. მე გავშეშდი, როდესაც ყურადღების ცენტრში მოვიქეცი. კამერები სტატიკურად იყო. დამბი კადრები მარტოს უნდა გადამეღო. ჩვენზე ფიქრობდი თუ არა? ძალიან რთული იყო. ამიტომ დილის გადაღებებმა ყველაზე ბოლოში გადაიწია. ეს ახალისო იყო დილით. მე იქ პირველი მივედი და ბოლო წამოვედი. მე დილით მივედი და მათ ვქვეს რომ ჯერ არაფერი აქვთ. მე ვიკითხე რატომ არ ვიწყებთ? ყველა ძალიან სერიოზული იყო. ამიტომ მე ინტერესებდა. რატომ არაფერს ვიღებთ? მე ძალიან გამიჭირდა. კარ კონდიციაში არ ვიყავი. თავის ენერგიულად არ გზონდი, მაგრამ კაცში მაგათ გამოიყურები. რაღაც სევერ იყო. ეს საღამოს კადრია. შენ ძაღლს გავხარ. გაჩერდი. ეს ძალიან მომწონს. ეს ძალიან მტკივნეული იყო. გადასვლა? ეს მტკივნეული იყო. ერთ წამით. არა, არა. გონი ის უნდა გავაჩეროთ. მოიცადეთ. მომწონს დაპაუზებული სცენა. მე მხოლოდ ნესტოებს ვხედავ. ნესტოები მანდ უნდა იყოს, უმაგისოდ ვერის უთქებ და მოკვდები. სუნთქვა პირითაც შეიძლება. მართალია. შეიყვარე შენი ნესტოები. მე არ მითქოს რომ არ მიყვარს. ეს სცენა მე დონტების მაღაზიაში ვარ. დონტები კარგი იყო? კარგი სუნი ქონდა. აქ გააჩერეთ. ასე კარგად როგორ ცეკვავ? რა? რატომ ასე მოულოდნელად? მაგრად ცეკვავ. ამ სათვალეში მაგად გამოიყურები. რას უყურები ჰობი? მე? მე დირექტორთან სტავს. იცოდი რომ მე უკან გავიარე. შენ? მე ჯეიჰობთან მივედი, შენ კი როგორ დამაიქნარე? მენიუში მეოთხე რა წერია? იქ ნამდვილი დონატები იყო. მართლა? სუნი ძალიან კარგი ქონდა. ვიცით ეს ქვიზია? ეს ცენა მეურჯერ გადავიღეთ. ეს ძალიან სახალისოა. გეცქვის გავდა. ეს თქვი გინდოდა? ჯიმინ, ასე გულმოდგინოთ რატომ ცეკვავ? ჯიმინის ციხლი. ეს ნაწილი მომწონს. ეს დრო გადაიღეს? არა, ამწეიანი კამერით. აა, ამწეთი? იქ მანქანები იყო? ნამდვილ ძეს გავს. აქ ბევრი კადრი გადავიღეთ, მართა? ბევრი არ ჩასვეს. შუგა კარგი გამოიყურე. დააპაუზეთ. შენი ფრისტაილი ზუსტად მიზანში იყო. უბრალოდ გააგრძელე. შენი კბილები. რეკეტებს ატარებდი? ასე კარგად როგორ იღიმი? ზედა კბილებზე არ მიტარებია რეკეტები. ეს მშობლების გან მაქვს. ეს ისაყურებია? კი, დეჩით ესეც იგივეები მეკეთა. ისე გამოიყურებით, თქოს არაფერი იცი. იმიტომ რომ არაფერი ვიცი. ძალიან გულუფხოროა? არ ვიცი გამომეტყველებაა. კიდე თქვა რომ ის გულუფხორო არაა? წმინდა უდანაშაულო შუგა. რატომ მეკამათებით? ეს შეფასებაა, კამათი არაა. არგუმენტირებული კამათი. თვალებიც ძალიან მიზიკავს. მადლობა. სუნი, შემეო. ოპა, ფაში. გაჩერეთ.
아, 진짜. 가치, 가치. 오. 아니야. 아, 잠깐. 미쳤. 나도 모름 가치래. 나도 모름 가치래. 제 몸이 사람이나 빠우졌다. 사카르치민 가치래. 이 스튜디오에 가기 가르쳐. 아, 호체 고스나츠비. 피노치 헤렛. 간사츠멜리. 남들이 레트로 차츠몰로바. 이제 감옥으로부터 그 사람이 짜르수니까 이 사흘비야. 그렇다. 희생 컬렉시이잖아. 가체렛. 그렇게 나와요. 그럼 이제 이스라 이거 지. 에스쿠 라가시 컬렉시야. 아크스 감호도스로. 세르즈로. 아트 그트스 마세는 되니까. 그래서 감호하다. 매우 프라우드 휘데 기데 위가참 아세티 포즈 감아게테비나. 익 메비가위. 메데 지미니 모르치트 가다게바스 다 가렛 가우디오딧. 지니 안드로시렙다. 아 맞아. 제가 이거 어떻게 되는 거지? 만들어 줘. 아 진짜로. 누가 이렇게 막 참담하게 나왔어. 아 어쩐지 누가 아스콜이 뭐 위가 참 매미가위. 그러니까 어차. 제 포즈 잡고 슬라임이 포즈. 저가 의자 그럼 다 스마트 그러면 된 거 있다네. 저도 저도요. 그럼 이제 내가 할 거를 쓰이다나. 오히려야. 아무 폴드로 사세 드라마에 비해 드랜둘이. 어, 진짜 이거. 지 누구 키로 거리 있어래. 지민이가 누구 있어래. 신나 있어래. 그래 이제 렛. 신 좀 좋게 되시가. 어야. 어. 어. 에스 모멘트 차스웨스. 아싸다. 차스나 들어가다. 진이 신이 좀 사고로 봐. 뭐가 좀 가우스. 잘린 거 들리고. 속으로 열어. 아 이거 템보이 크레스 뭐라고 했지? 어, 얘 넘쳐서 가 체르. 아 이 다음에. 심덕이 스테나. 아. 아, 이거 역시. 스탑. 아. 무스탑 미즈니시 테스트 미스 레클라마 그거 아니야? 두바이 광고 가우슈 에스트 짬이 가보죠 오케이 틀어주세요 썩! 에스하라 가우슈 썩! 아 틀어주세요 가우체릿 신스카츠 데뷔호 아흑 마오 필리카 가그젤릿 가그젤릿 토우트 쥐미스노 우스멘트 შეკვეთე გააჩერეს ყველილი. შენ ყველა გაჩერება გამოიყენე. ერთ კაცზე სამია. შენ ყველა დახარჯე. ამიერიდან მხოლოდ სამი ერთ კაცზე. თითქოს ანგლოზებზე დაიქცა. აკეთებია? გააჩერეთ. ჩემი თოლები საყვარელია. აღარ გააჩეროთ. ასე რატომ მიყურებ მეშინია? ეს და ძმა იყო? ჩიმინი სულასე აკეთებს. მიულიხდე. იმპროვიზაცია. აქ სულ იმპროვიზაცია იყო. ზედმეტად წყალდონ ხომ არ ხარ. ჩვენ სერიოზულები უნდა ვიყოთ. ყვითელი ვარცხარი ლურჯი. სახალისო სიმღერაა. ჩიმინის გამომეტყველებას რა სჭირს? შენ ბრიკეტებს ატარებდი? აბა ვადამ აპოვზებსო? ატარებდი ბრიკეტებს? ასე მგონია რომ ეს გამომეტყველება შესაძლოა არ შეიძლება. მეგობრებო, თქვენ ის საყვარელი შინაგან უნდა გქონდეთ. ეს ყველაზე უფროსი წევრის გამომეტყველება არა. რა თქმა უნდა, ის თქმას ცდილობ აქ. უკან ნახეთ ვინა ეს გაბლარული სახით. ეს იუნგია? გონი მე ვარ. გაგეძლეთ. მე ვარ ჯიმინი. ჯიმინია. უკან წერებს ყურება სახალისოა. შენი იდეა. აქ ჩემი თავი წიმხელაჩა სამხელაც ტანი. საბედნიეროდ ეს კადრი არ ჩასვეს. სახალისო იყო. ის უნდა გამოიყენებინათ. ატვირთეთ? სადაც რიგრიგობით ვაკეთებთ, ვაპირებ. ის დღეს გამოაქვეყნეს. სადაც რიგრიგობით ვაკეთებთ. აა, მას რომ ვაკეთებთ? ეს თიზერში იყო? თიზერში იყო. ჩვენი გადაღებულიც უნდა გამოაქვეყნოთ. მაგრამ ტიზერში შესავალი იყო, ჩვენი კადრი შუაში იყო. ის კადრი იყო, სადაც ყველა უდგავართ, სადაც რიგრიგობით ვაკეთებთ. კარგი, ამას მე ატვირთე.